დღეს მე ზურაბ ალანჩივაძე, ნათია თოდუასა, ბატონ შოთა გუჯაბიძესთან ერთად ხო სახელები სწორად წარმოთქვი ხო? კი ბატონო. ვისაუბრებთ მოკლედ ბათუმზე, ქალაქზე როგორც შტაბ-ბიჭდებაზე, ქალაქზე როგორც ევროპულ შტაბ-ბიჭდებაზე. ჩვენ ვართ ადამიანები ვართ ყველანი, ჯერჯერობით სხვა რამე არ დამტკიცებულა, ხო და ყველა ადამიანი ყველაფრის მიმართ აფიქსირებს თავის მოსაზრებას თავისი შტაბ-ბიჭდებიდან გამომდინარე. მე თუ მგონია რაღაც ასე, ეს იმიტომ რომ მე ასეთი შტაბ-ბიჭდება მაქვს რაღაცასთან დაკავშირებით. სწორედ შტაბ-ბიჭდებებიდან გამომდინარე ვქმნით მე ჩვენ რაღაცებს და ამათი მიხედვით ვიქმნით ჩვენ შეხედულებას და ამით ვაგებთ მე უკვე ჩვენს გეგმებს და ჩვენს მომავალს და ასე მოვედით აქამდე და ასე ვიქნებით სულ, იმიტომ რომ ადამიანები ესეთები ვართ. ხო, აქედან გამომდინარე, აი ესე გადმოვალ ახლა შენთან ესე ზღვის ტალღასავით, რომ ნათიამ უნდა გაგვიზიაროს ამ შემთხვევაში თავისი შტაბ-ბიჭდება ბათუმიდან და დასავლეთ საქართველოსთან, მოდი ზღვის აქეთა მხრიდან დანახული შტაბ-ბიჭდება აი იქით ამ მხარეს, საიდანაც ზღვა პირდაპირ უერთდება ოკეანეს. ჩვენ ეგ ფუფუნება არ გვღირსებია, მაგრამ ჩვენ სხვა ფუფუნებები გვაქვს, მაგასთან დაკავშირებით უკვე ბატონ შოთასთან ერთად ვისაუბრებთ. მოდი ჯერ ნათიათი დავიწყოთ, იმიტომ რომ მეჩქარება და რო არ მოვაკლოთ დრო. რაც შეეხება ჩემს ზღვასთან და დასავლეთთან კავშირს, როგორც უკვე სულამ აღნიშნა, ალბათ ჩემს ამ ნოსტალგიას ყოველთვის ბათუმში რაღაცნაირად ვივსებ. იქიდან გამომდინარე, რომ რაც სკოლა დავასრულე 2013 წელს, აღარ მომცეს რა თქმა უნდა ჩემი ცხოვრების უფლება აფხაზეთში, რითაც მარტივად შემეძლო გადასვლა გადმოსვლა და აქედან გამომდინარე ვეღარ ჩავდივარ უკვე ბოლო 15 წელია. და ჩემს ბებიას და ბაბუას სამწუხაროდ ან ზუგდიდში უნდა შევხვდე, ან თბილისში ჩამოვიდნენ და იქ ვნახო და აი ამ მაგნოლიებს, ზღვის სუნს, რომელიც ოღონდ ჩვენია, შავი ზღვის თორე ევროპაში კი გვაქვს ფერადი ლამაზი ბევრი, მაგრამ ეს სულ სხვა არის და ჩვენი არის. სულ ვივსებ ბათუმში და ამიტომ ჩემთვის ბათუმში ყოფნა განსაკუთრებული შეგრძნება. განსაკუთრებულად დავაფასე და შევიყვარე, იმიტომ რომ რაღაცები ჩემთვის სოხუმთან პარალელში აღმოჩნდა და ის საუბრები, რაც სულ მესმოდა ბავშვობაში, ვიპოვე ბათუმის ისტორიებშიც, რომლებიც არ ვიცოდით და არ ვიცით და ეხლა რასაც ვხედავთ, საინტერესოა ეს განვითარება ბათუმისთვის, ასე ვიტყოდი, მაგრამ არა ისეთი განსაკუთრებული, როგორიც ალბათ ბათუმი იყო და იმსახურებს, რომ დარჩეს. მე როგორც მომღერალს, მუსიკოსს და ასე ვთქვათ, წარმომადგენელს კულტურის სფეროდან, საქართველოსთან, ევროპაში, ვფიქრობ, რომ ჩემი გამოცდილება, რომელიც მაქვს და მივიღე, რომ არა ემიგრაცია სამწუხაროდ და რომ არა გერმანიაში მიღებული ეს შესაძლებლობები ვერ განვითარდებოდა და ვერ იქნებოდა. ნუ ბევრი ფაქტორი და მათ შორის მეც როცა რატომღაც გადავწყვიტე 17 წლის ასაკში, რომ მუსიკა მინდოდა და ხელოვნება მაინტერესებდა, მივხვდი, რომ ჩემი რესურსით, ჩემი ოჯახის მდგომარეობით შანსი არ მქონდა, ვერც განათლებას მივიღებდი, ვერც გამოცდილებას და დავდიოდი ეს ერთი კონკურსიდან მეორეში, მეორედან მესამეში, სადაც მხოლოდ ემოციურ დანგრევას ვიღებდი როგორც ადამიანი და ბოლოს ალბათ იმდენად დემოტივირებული გავხდი, რომ საერთოდ არაფრის კეთება არ მინდოდა, მანამ სანამ არ გავიქეცი ალბათ საქართველოსთან გერმანიაში. სამწუხაროდ მაგ დროს არ იყო ევროპაში უვიზო მიმოსვლა. ეს იყო 2016 წელი. მე კი შემოვიდა და მადლობა ამ შესაძლებლობისთვის ევროპას. იმდენად რთული გზა გავიარე მხოლოდ იმისთვის, რომ მენახა და გამომეცადა ჩემი შესაძლებლობები ევროპის ნებისმიერ ქვეყანაში, რომ აი ძალიან არ მინდა რომ მსგავსი რამ ვინმე მოდესმე მით უმეტეს ახალგაზრდა თაობამ საქართველოში გამოიაროს. მხოლოდ იმისთვის რომ სცადო და გაიგო და ნახო აბა როგორი და რანაირი შესაძლებლობები ან რა რესურსი მაქვს მე. ეს გზა რომელიც გაიხსნა და უკავშირებს საქართველოს ევროპას იმდენად მნიშვნელოვანია ჩემთვის და იმდენად მჯერა რომ ეს აუცილებლად კი არ უნდა ესე გაჩერდეს, უნდა გაგრძელდეს, განვითარდეს და გახდეს ევროპა. და მე მჯერა რომ ყველა ჩვენი დამოკიდებულება და პატივისცემა ევროპისადმი რაც გვაქვს დღეს აქ მყოფ ადამიანებს და იმიტომ შევიკრიბეთ და ვსეიმობთ ამ დღეს ამ პატივისცემით გავაგრძელებთ, არ გადავუხვევთ არსად და ეს დარჩება იმდენად მკაფიო როგორიც არის ის რომ საქართველო არის ევროპა ჩვენთვის და თავისუფლება.
და ამ დევიზით და ამ მიზნით ყველამ რა სფეროშიც არ უნდა მოღვაწეობდეთ, უნდა ბოლომდე ვთქვათ ჩვენი სათქმელი, არც ერთი დაფიქრება და არც ერთი დაბრკოლება არ უნდა იყოს ბლოკი იმისა, რომ ამან რამე კითხვის ნიშანი მოიტანოს ჩვენი ამ ევროპული გზისთვის. მე ყველაფერს გავაკეთებ თუ რამე შემიძლია ჩემი შესაძლებლობებით, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ გერმანია ძალიან მიყვარს და ევროპა, იმიტომ რომ ევროპაში როგორც მომღერალი, ასე ვამბობ, რომ დავიბადე საქართველოში ნათია და მომღერალი, მუსიკოსი გავხდი და შევდექი გერმანიაში. ძალიან მინდა რომ ვიყო ჩემს ქვეყანაში და ვიცხოვრო აქ. მიუხედავად ყველა იმ რესურსისა და დიდი გამოწვევებისა, რასაც ევროპა გთავაზობს და გერმანია, მე ძალიან მინდა რომ ეს შემეძლოს და შევიგრძნოთ ჩემს ქვეყანაში. არ მინდა ემიგრაცია და შვილი, რომელიც 3 წლის არის და უნდა გადავწყვიტო რომელ სკოლაში და რომელ ქვეყანაში მიიღებს განათლებას, არ მინდა რომ მიეჯაჭვოს გერმანიას, იმიტომ რომ აქ რაღაცა შეიძლება ჩვენი სამომავლო ევროპული გზები რაღაც ბურუსში მოვისაზროთ. ამას ვერ დავუშვებ და ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, მე როგორც საქართველოს მოქალაქე, მუსიკოსი, მომღერალი აფხაზეთიდან და უკვე დედა, რომ ყველაფერი გავაკეთო იმისთვის, რომ საქართველოში ვიყოთ და ვიღებდეთ იმ შესაძლებლობებს, რაც ამ ქვეყანას ეკუთვნის. და ევროპაში ვიყოთ ისეთი მეგობრული და ძლიერი ქვეყანა ევროპისთვის, როგორც ჩვენთვის არის ევროპა. გაუმარჯოს საქართველოს, გაუმარჯოს ევროპის გზას. შენ როგორც ამ ქვეყნის წარმომადგენელი, ამ ქვეყნის გენეტიკური კოდის მატარებელი, რამდენად ფიქრობ, აკეთებ ამას თუ არ აკეთებ და თუ აკეთებ, რამდენად აკეთებ, რომ აი ეს რაღაცა გენეტიკური კოდი გაიტანოს შენს ხელოვნებაში? ბოლო ალბათ 2-3 წელია, სხვათა შორის იმის მერე რაც დედა გავხდი, ძალიან დამაფიქრა ჩემმა შემოქმედებამ. ანუ მხოლოდ ინგლისურ ენოვან სიმღერებს ვასრულებდი და ნუ ის ჟანრი, რომელსაც ვასრულებ არის ჯაზი, ბლუზი და რა თქმა უნდა ეს ბუნებრივია, რომ იქნებოდა ინგლისურ ენოვანი, მაგრამ არასდროს არ მიფიქრია, რომ მე ქართულიც უნდა მით უმეტეს ევროპაში მემღერა შემესრულებინა და როგორც პროექტი გამეტანა. აი იმის მერე რაც შვილი მყავს და რაღაცა კიდევ უფრო დიდი ნოსტალგია მაკავშირებს უკვე ჩემს ქვეყანასთან, მინდა რომ ყველა ჩემს გამოსვლაში მინიმუმ 2 სიმღერა იყოს საქართველოზე და ამაზე ისტორიაც მოუყვე. რაზეა ეს სიმღერა? საქართველოზე რომ მკითხავენ რა შემიძლია მათ ჩემს ქვეყანაზე უთხრა და ამას ვაკეთებ არა იმიტომ რომ აი იცით რა მე ლამაზი ქვეყნიდან ვარ და ჩვენ გემრიელი ღვინო და საჭმელი გვაქვს. ვფიქრობ რომ კულტურა და ისტორია რომელიც საქართველოს აქვს ჯერ კიდევ ძალიან ბევრი ევროპის წამყვანი ქვეყნისთვის წარმოუდგენლად უცხო ეგზოტიკური და განსხვავებულია, რომელიც ალბათ პრიორიტეტი უნდა იყოს ყველა ჩვენი კულტურის, ან არ ვიტყოდი მხოლოდ კულტურას, ადამიანებისთვის, ვისაც შესაძლებლობა აქვს, რომ დიდ მასასთან გაიტანონ მესიჯი და გაიტანონ ხმა. ამ შემთხვევაში მე მიზნად დავისახე, რომ საქართველოს ისტორია ვატარო ყველა ჩემს კონცერტზე, ყველა ჩემს ევროპის ტურნე იქნება, ეს ფესტივალი იქნება, უბრალოდ კონფერენცია იქნება თუ ასე შემდეგ და ჩემი წვლილი შევიტანო ვალდებულად თვლი უკვე ჩემს თავს და იმასაც ვიტყოდი, რომ ის ხიბლი, რაც აღმოვაჩინე, აი უფრო ახლა ესე ვიტყოდი, ბოლო 1 წელია, ძალიან მაინტერესებს და მინდა ჩავიდე ძალიან ძველ ქართულ ეთნო მუსიკალურ აღმოჩენებში და ვიპოვო ის განსხვავებულობა, რაც აქამდე არ მინახავს ან არ მიგრძნია. შეიძლება ამასაც ალბათ გამოცდილება სჭირდება, რომ მიხვდე და შეიგრძნო. და ამით მინდა რომ ვიმოგზაურო და ჩემი კულტურული, ასე ვთქვათ, წვლილი არა მხოლოდ ჩემი ნიჭი იყოს და შესაძლებლობა, არამედ საქართველოს ნაწილის თან ტარება და პრეზენტაცია, რომელსაც როცა ვაკეთებ და ამის შესაძლებლობა მაქვს, უდიდეს სიამოვნებას ვიღებ. დღეს, როდესაც ინფორმაციით წალეკილი ვართ, ხო? პირდაპირ ამ მნიშვნელობით, ხო, წალეკილი ვართ ინფორმაციით. ხო, აი ამ დროს რაღაცა ხო უნდა მიიზიდოს შენ, თუ ძალიან გაიზარდა იმის ერთი და იგივეს დაშტამპულის, გამეორების და გადამღერების რაოდენობა და საშუალება, ხო? ხელოვნურმა ინტელექტმა კიდევ უფრო გაზარდა და ხელოვნური ინტელექტით დაგენერირებული ფოტოები, ტექსტები უკვე ერთმანეთსაც გავს და უკვე ეგრევე ცნობ. ანუ ინდივიდუალიზმს კიდევ უფრო მეტად ურტყამს ეს და მუსიკასაც იგრძნობა ეს ყველაფერი, ხო? და აი ზუსტად ეგ გამახსენდა მაშინაც, რომ
როდესაც შენ აი მსოფლიო მუსიკალურ ბაზარზე, თან მეტყვი ინგლისურად როცა მღერი ადამიანი, როცა მთელი მსოფლიო მაგას შვება, ხო, პრინციპში, ხო? აი ამ დროს სად არის უნიკალურობა და ზუსტად აი ის რაც აი აქ გაქვს, იმიტომ რომ ესეთი სხვაგან რო არ არის. ხო, ეს არის ზუსტად ის რა, რითაც შეიძლება ისაზრდოოს შენაირმა ადამიანმა, რომელსაც აი ეს შიგნიდან თუ არ გაქვს ეს ფიქრები, ალბათ მე არ მოგთხოვს ეს უკვე ხელოვნებაში გადაღვრას ამ ყველაფრისას, ხო? კი. და მე ესე იგი უნდა ველოდოთ მაშინ კიდევ უფრო მეტ ექსპერიმენტს. კი, ახალი პროექტით ვფიქრობ უკვე ჩემი კარიერის გაგრძელებას, რომელიც იქნება ქართული ძალიან ბევრი ელემენტებით, უძველესი ელემენტებით და განვითარდება თანამედროვე ინგლისურენოვან მუსიკალურ ნაწარმოებებში, რომლებითაც მინდა ვიმოგზაურო და ვიპოვო ის თავისუფლება, რომელიც ყოველთვის მწყურო და იმ გარემოში, სადაც გავიზარდე და ვიცხოვრე 17 წლამდე აფხაზეთში და აუცილებლად მჯერა, რომ მე მანდ როგორ ისეთი ნათქვამია, მაგრამ იმ ადამიანებთან, რომლებიც დღემდე იქ დარჩნენ და იქ ცხოვრობენ და მათ დღემდე სწურიათ ეს თავისუფლება და მშვიდობის შეგრძნება, მათთან ერთად ვიზეიმებ და მათთან ერთად ავწევ ევროპის დროშას, საქართველოს დროშასთან ერთად ჩემს სახლში, ჩემს ტკბილ და ძალიან საყვარელ აფხაზეთში. სანამ გადმოვალ შოთასთან, ხო, აი ჩემს კონტექსტს გაგაცნობთ, ესე იგი, მე ვარ ჟურნალისტური განათლების მქონე გიდი. ანუ აი ეგ არის ჩემი ამბავი, მოკლედ. ანუ ვისწავლე ჟურნალისტიკა, ვიმუშავე ჟურნალისტად და ვარ გიდი. ანუ საინფორმაციო ტექნოლოგიების ცოდნამ მომცა იმის საშუალება, რომ გამოვიცნო რა უნდა საქართველოში ჩამოსულ ტურისტს, რა ვგონი ვართ, რა მინდა რომ ვეგონოთ და რაში გადავახტევინო ფული, რომ უკან გავუშვა უკეთესი შტაბეჭდილებით. ეგ არის ჩემი მოვალეობა. ხო. ხო და აი რომ მეუბნებიან რომ მივდივარ დასავლეთში, ბათუმში მივდივარ. აი მან მერთვება ზუსტად აი ეს განგაში, აი რანაირად ან დასავლეთში რა ვნახო ზღვაზე. აი მან მერთვება განგაში, რა ვუთხრა. რით შევუფუთო ეს, რომ იმან არ თქვა რომ ესაც გამიშვი. ხო. აი ეგ არის ჩემი ძალიან დიდი დილემა ხოლმე რა. და ამიტომ აი ძალიან მაქსიმალურად ბევრ კითხვას უსვამ ბათუმთან დაკავშირებით. უმეტესწილად ბათუმთან დაკავშირებით, იმიტომ რომ საცურაოდ გადასარევი ადგილებია სარფი რაღაც აქეთ, ხო? აი ისტორიულადაც ახლა კვარიათი რაღაც მთელი ამ გონიო უბრალოდ ხო ციხესიმაგრეც შემდეგ, ხო? მაგრამ აი ბათუმთან დაკავშირებით ზუსტად აი ეგ დილემა მაქვს, რომ აი რაღაცნაირად თან არ მინდა რომ გაგიჟდეს ეს ადამიანი, თან მინდა რომ ეს სიჭრელე დაინახოს, თან მინდა რომ ეს შრეები დაინახოს და აი თან ბუნება, თან ეს ყველაფერი რო ხრებ, აი თავში მაქვს რაღაცა დაუმხალი რომ რა უთხრა. ხო, აქედან გამომდინარე აი ეს არის ჩემთვის დღემდე ძალიან დიდი გამოწვევა. ხო და აი ახლა შოთასთან ერთად შევეცდებით კიდე რაღაც არგუმენტები ჩვენც მოვიფიქროთ ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ იმას ვერ ვაჩერებთ იქ ბეტონის ჯუნგლები რაც ხდება. სხვათა შორის რუსეთის იმპერიამდე რო გადავხვდეთ ცოტა იმ პერიოდში, როცა ბათუმი ოსმალეთის იმპერიაში იყო, აქაც იყო რაღაც ევროპული გამონათებები. განსაკუთრებით ეს უფრო ბოლო პერიოდს ეხება, ანუ ოსმალური ბათუმის და აჭარის ოსმალურ პერიოდში ყოფნის ბოლო პერიოდს, როცა სულთანი იყო აბდულ-აზიზი, ეს ერთ-ერთი ცნობილი სულთანი არის, რომლის დღეს რო ვიყავით, აი თავისუფლების მოედანი იმ პერიოდში აზიზის მოედანი ერქვა და სხვათა შორის მე რუსეთის იმპერიის დროსაც ეს სახელი დარჩა. და ეს აზიზიე იყო ევროპაში განათლება მიღებული კაცი, პარიზში სწავლობდა და ეთქობა რაღაც ცოტა სკეკლცობდა თავისი ევროპელი კოლეგების წინაშე და არ იღებდა კრიტიკას, ყოველ შემთხვევაში არ სიამოვნებდა კრიტიკა იმასთან დაკავშირებით, რომ დააპყრობილ ქვეყნებში რელიგიური თავისუფლება არ იყო. და ამ პერიოდში 1865-ში დაიწყო, მაგალითად, წმინდა ნიკოლოზის ტაძრის მშენებლობა, ანუ გაგანია ოსმალურ პერიოდში და 71-ში დასრულდა და ერთი სომხურ კათოლიკური ეკლესია, რომელიც 1877 წელს დაიწყო, ანუ ამ პერიოდში არის მე
ახლა ძალიან სახეცვლილი არის და რაღაცები ბევრი რაღაცა შეიცვალა დღემდე დგას ეს ორივე ტაძარი და ბევრი რამ არის შეცვლილი რაღაც იქ პირობებიც იყო ოღონდ ზარი არ უნდა დარეკილიყო და ასე შემდეგ და სხვათა შორის ევროპული განაშენიანება პირველ რიგში ოსმალურ პერიოდში იწყება იმიტომ რომ გერმანელი არქიტექტორი ჩამოიყვანეს მაშინდელი ქალაქის თავი თვითმმართველობის სისტემა ცხადია ასეთი არ იყო როგორც მაშინ იყო ილია ეფრემიდი ახალგაზრდა კაცი რომელიც ეცადა რომ რაღაცნაირად ევროპულად მოეწყო ქალაქი და გერმანელი არქიტექტორი ჩამოიყვანა ალექსანდრ კალფი სახელი მგონი არ მეშლება და აი სწორედ პირველი გერმანელი ევროპელი არქიტექტორის დააპროექტებული არის პირველი ქუჩები ქალაქში რომელიც დღემდე არის ოსმალეთის დროს ეს არის 50-იანი წლები 19 საუკუნის მაგალითად ეს ქუჩა რომელიც არის აქვე ახლოს აქედან კამერები ვერ ხედავს ამას ეს მოუყვეთ სიტყვიერად მაგალითად დღევანდელი მემედაბაშიძის ქუჩა იგივე ბერძნის ქუჩა სადაც მე ეს ტაძარი დაიდგა და რამდენიმე ეს 4-5 ძირითადი ქუჩა მაშინალი ხერხემალი მაშინ შეიქმნა ხო ესე აზიზიას მოედნიდან გამოვალი ქუჩები ხო კი ბატონო ბათუმის და ევროპის ბათუმი მხელარი თავისი რა ქვია ისტორია თითქმის სრულად ევროპას უკავშირდება და ახერხებდა ჯერ ერთი ალბათ იმ თქვენს მიერ მოყვანილი მიზეზის გამო რომ აი ამ სხვადასხვა ოსმალურ რუსულ ძალიან ბევრი საშინელი პერიოდი აქვს გავლილი რომ რაღაცნაირად ევროპულად ეცხოვრა მიუხედავად იმისა რომ თქვა ძალიანაც არ იყო თქვა ევროპული ქვეყნების გავლენის ქვეშ და აი ზემოთხსენებული მემედაბაშიძის ქუჩა ძალიან კარგად ასახავს ამას მას შემდეგ რაც გაჩნდა ქუჩებზე სახელების დარქმევის რა ქვია კულტურა წესი ამ ქუჩას აქვს 15 სხვადასხვა სახელი გამოცვლილი მე ბატონ ხელოვნურ ინტელექტს ვკითხე და არ ვიცი მომატყუა თუ არა მითხრა რომ ეს არის რეკორდსმენი მსოფლიოში ქუჩების სახელების რაოდენობით და ეს ქუჩის სახელები ძალიან კარგად ასახავს სხვასაც ძალიან ბევრი აქვს მაგრამ ამდენი არც ერთს ძალიან კარგად ასახავს იმ პერიოდებს რომელი პერიოდებში და რომელი ქვეყნის გავლენის ქოშაც კი იყო და ყველა პერიოდი ამ ხრივ ძალიან განსაკუთრებული არის თუნდაც ის ოსმალური პერიოდი კარგად დავასრულეთ თუნდაც რუსეთის იმპერიის დრო როცა იმპერია არის ავტორიტარული ტოტალიტარული ავტოკრატიული რაღაც დინასტიური სისტემა მაგრამ თუ კი ვნახავთ მაგალითად კანონების კრებულს, რომელიც უწვრილმანეს დეტალებამდე არის დაწერილი, მაგალითად, რა წესები არის სამშენებლო ნორმები, საზოგადოებრივი წესები, ახლა იურიდიულ ენაზე მიიჭირს გადათარგმნა რა, მაგრამ რაღაცა წესები, რომელიც ქალაქში რაღაცა არეგულირებს, როგორც მშენებლობას, ისე ტრანსპორტს და ასე შემდეგ. არის წმინდად ევროპული. მაგალითად, მშენებლობა რომ დაუშვებელი არის ქუჩის სიგანეზე მაღალი შენობის აშენება და ეს ქუჩის სიგანეც სწორედ იმ დროს არის ჩამოყალიბებული რა სტანდარტის უნდა იყოს ეს ქუჩა და მაგალითად არის სხვადასხვა არის ძირითადი სტანდარტი მან შენარჩუნებული რაღაცა 8-12 მეტრამდე მერყეოს, მაგრამ ეს ქუჩაც მაშინ არის ჩამოყალიბებული და პირველი რაც გააკეთა რუსეთის იმპერიამ, როგორც შენახსენე, მგონი ერთადერთი ხეირი არის, რაც რუსეთის იმპერიამ დაგვაყარა, რომ ბათუმი სხვა შემთხვევაში არ ვიცი ახლა ძალიანაც არ უნდა ვიფანტაზიოროთ, სხვა შემთხვევაში ბათუმი აღარ იქნებოდა საქართველოს შემადგენლობაში. ცხადია ეს რაღაცა მისი ინტერესებში შედიოდა, მაგრამ რაღაცა არ ვიცი. ყავს კაკალი გავაგდებინეთ. და მაგალითად აი პირველი რაც გააკეთა რუსეთის იმპერიამ, როცა შემოვიდა ქუჩები, ისა თოკები დაჭიმეს ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით კვარტალში და ერთ ხაზზე გაასწორეს კვარტლები. რა ამ დროს კვარტალური განაშენიანება უკვე არის, ესეც რაღაცა თავდაცვის სისტემიდან არის გამომდინარე, იმიტომ რომ ოსმალეთი რა თქმა უნდა დარწმუნებული იყო, რომ რუსეთის იმპერიამ, რომელმაც უკვე თითქმის მთლიანად დაიპყრო მთელი საქართველო ქართლ-კახეთიდან მოყოლებული ცხადია რომ რაღაც მარტო ტრაქტატს რო აფრიალებთ ასე არ იყო დანარჩენი რომელსაც ტრაქტატზე ხელი არ მოუწერია ისინიც დაიპყრო და ცხადია რომ ბათუმზეც ეკნებოდა თვალი დადგმული და ბევრი აი დღეს ლაპარაკობთ მაგაზე ის სარისუ და ბურუნთაბიე და ეს ციხესიმაგრები მაშინდელი აშენებული ისინი ვახსენოთ ხო ესე იგი სარისუ და ბურუნთაბიე
იყო ოსმალური ციხესიმაგრეები. ოსმალური პერიოდის ციხესიმაგრეები, რომლის ძირითადი ამოცანა იყო და თავდაცვა ზღვიდან შესაძლო თავდასხმის შემთხვევაში და ზღვიდან შესაძლო თავდასხმელი, რა თქმა უნდა, იქნებოდა მხოლოდ რუსეთი, ალბათ სხვა არავინ. კიდე ერთი საინტერესო ამბავი. არის იყო რესტორანი, ასეთ პორტო ფრანკო, აღარ მახსოვს ხა არის თუ არა კიდე, მაგ სახელით. და ბევრი ამბობს ამას, ხო? ბართუმი იყო პორტო ფრანკო და არასწორად ამბობენ ხოლმე, რომ ამბობენ ბათუმს ერქვა პორტო ფრანკო და პორტო ფრანკო არ არის ესა გადარქმეული სახელი. ტოპონიმი არ არის. ტოპონიმი არ არის, ხო ეს არ არის ადგილის სახელი, ეს არის ქალაქის პორტის ტიპი. ხო. თავისუფალ პორტს ნიშნავს იტალიურად. ხო, თავისუფალ პორტს ნიშნავს. ანუ ეს არ იყო, რომ სახელი შეეცვალა, ფუნქცია შეეცვალა. ბათუმი ერქვა, ოღონდ გადაკეთდა თავისუფალი ვაჭრობის ზონად. და არა მარტო მთელი ბათუმი, ანუ ბათუმის რაღაც ნაწილი. იქ რაღაც ქალაქის საზღვრებთან, ქალაქის თითქმის მთელი ნაწილი იყო, მაგრამ არა მთელი ქალაქი და ეგ რაღაც საზღვრები არის კონკრეტულად. ეს დოკუმენტები არსებობს დღემდე ხელმისაწვდომია, რომ ზუსტად როგორ რა იყო. ხო, აი ეგა საინტერესო, რომ უკვე 1878 წელს, როდესაც რუსეთთან და მარცხდება ოსმალეთი და უწევს უკვე ამაზე ხელის მოწერა, რომ გაყავს ესე იგი აჭარიდან ჯარი და რუსის ჯარი დგება მანდ. შენ წინში გაქეკ ძალიან კარგად ნახსენები ქალაქის კლიტეები გადასცაო, ხო? ფაშამო. კი, ეგ პედაგოგიური მნიშვნელობით ასევე ხდა და ეს გასაღები დღემდე არის შენარჩუნებული ხარიტონ ახლოდიანის მუზეუმში ინახება. აქედან მივდივართ იქ სანამ კონცერტი დაიწყება. ხო და აი პირდაპირ ესე იგი ამ გადაცემის დროს ესე იგი ბათუმი ხდება თავიდანვე პორტო ფრანკო 8 წელი. 86 წლამდე კი 86 წლამდე. და ამის პარალელურად ანუ დღითი დღე ივსება ევროპული განლაგებით, ანუ ჭადრაკული ტიპის ქუჩებით და სახლებით, ხო? ხო, პროექტირება ცოტა უფრო ადრე მოხდა. ეს არის ოსმალეთის სულთნის რომელი არის აზიზია მგონი ჯერ არ არის, ბოდის ვიხდი ახლა თარიღებში, თანზიმათი, რომელიც აბდულმეჯიდმა არ დაიწყო თანზიმათი? შეიძლება, ხო. ხო, ეს ევროპეიზაცია რომელიც აი ეს სტამბოლში ვინც ხართ დამყოფი, დოლმობახჩეს სასახლე რო შენდება და ეს ევროპულობას რო იწყებენ უკვე თვითონ ოსმალეთი, აი ეგ პერიოდია, ხო? ხო, მისი თანზიმათი არსებობს, ანუ ბრძანებულება ბათუმის მიწის ნაკვეთები შეღავათიანი უფლებით გაყიდვის შესახებ. ანუ აქ რომ მოიზიდოს ადამიანები, რომ იაფად იყიდოს მიწა, რომლის დასახლება და განვითარება სწორედ იმ მიზნით ჭირდებოდა, რომელიც ზემოთ აღნიშნე, რომ ქალაქი უფრო მეტად დაცული იყო და ეს არის ერთ-ერთი მიზეზი ამ ქალაქის კვარტალური დაგეგმარების. მეორე არის უფრო კლიმატური და მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც ცხადია, როგორც შენ თქვი, უფრო გვიან ყალიბდება, იმიტომ რომ ქალაქი დიდი ხნის განმავლობაში იყო ამაზე კამათი პროფესიონალთა წრეებში, რომ რამდენად არის საცხოვრებლად ვარგისი. იმიტომ რომ იცით რომ ქალაქი არის ძალიან ნესტიანი და მისი საცხოვრებლად გამოყენება, იმიტომ რომ ხშირი იყო ეპიდემიები და ხანგრძლივი ხნის განმავლობაში ვერ ხერხდებოდა მისი ჩაქრობა, მსხვერპლი იყო ძალიან დიდი და ასე შემდეგ, მაგრამ იყო საპირისპირო შემთხვევების, მაგალითად როგორც მძიმედ დაავადებული ფილტვებით, მძიმედ დაავადებული ადამიანები განკურნებულა და ასე შემდეგ და სხვათა შორის ტიმოლეონ ტრიანდაფილისი ამ ქუჩაზე ცხოვრობდა სხვათა შორის 1908 წელს მოკლეს ტიმოლეონ ტრიანდაფილიდისი. ბერძენი ჯიგარი კაცი იყო და გაიტაცეს ფულის გამოსყიდვის მიზნით და მოკლეს, იმიტომ რომ ფული არ გადაიღო. როგორც ხდება ხოლმე, ხო და სხვათა შორის მისი კვლევებიც არის, რომელსაც ევროპულ პრესაში აქვეყნებოდა და სხვათა შორის ამ ტიმოლეონ ტრიანდაფილიდis აქვს ნაშრომები მალარიის წინააღმდეგ, რომელმაც გადაწყვიტა ცოტა თემას კი გადაუხვიე, მაგრამ ანუ მალარიის კარდინალურ სიმპტომების მიაგნო რას, რომ აი მალარიის კარდინალურ სიმპტომებთან ერთად მისი გვერდითი მოვლენების შესალვა დაიწყო, რომელმაც საბოლოო ჯამში ის ლავერანი, რომელმაც საბოლოო ჯამში აღმოაჩინა კოღო ანუფელისი, როგორც მალარიის გადამტანი, ბეჭდავდა თავის იმაში, რა ქვია, გამოცემებში, მე მგონი თვითონ იყო რედაქტორი. ყოველ შემთხვევაში ამაშიც გარკვეული წვლილი მიუძღვის და ხო, ისე იგი თუ კი ქალაქი, მოკლედ ამ დასკვნამდე მივიდნენ, რომ თუ კი ქალაქი განიავდებოდა ბუნებრივი გზით, ანუ მთიდან წამოსული ჰავა და ზღვიდან წამოსული ჰავა ქალაქში შეერწყმოდა ერთმანეთს,
მოხდებოდა ეს ბუნებრივი განიებება და ბუნებრივი ინსოლაცია, ანუ მზის სხივის პირდაპირ ზემოქმედება, ხოლმე ამ შემთხვევაში გახდებოდა ქალაქი საცხოვრებლად ვარგისი. და სწორედ ასე არის დაგეგმარებული და სწორედ ეს ქმნიდა იმ უნიკალურ კლიმატს, ანუ ორი ჰავის შერწყმა ქმნიდა, რომელიც საბოლოო ჯამში იყო ჯანმრთელობისთვის სასარგებლო და პირიქით ავადმყოფობისთვის საზეიმო და დღეს სწორედ ეს არის ჩაკეტილი ამ ჩვენი რბილად რო ვთქვათ რაღაც გაუცნობიერებელი ურბანული პოლიტიკით, სწორედ ეს არხები არის ამ კორპუსების გამო ჩახერგილი და სწორედ აი ამ სასწაულად მაღალ დონეზე არის მომატებული ეს რაღაცა მძიმე და მომწავლელი აირების რაოდენობა ქალაქ ვერ ნიავდება, განსაკუთრებით ბავშვებისთვის არის ეს იმიტომ რომ ეს რაღაცა თორსები რომელიღაცა ოქსიდი აღარ მახსოვს, ერთ-ერთი ყველაზე მომწავლელი რომელსაც შეიცავს ჰაერი 8ჯერ იყო მომატებული რამდენიმე წლის წინ. ამავე ახალ არ მინდა მაყურებელი შეცდომა შევიყონ, მოკლედ რაღაც საშინელება, რომელიც ძიმია და ქვემოთ ილექება და ბავშვები მანქანების გამონაბოლქვი ბავშვები უფრო მეტად ზარალდებიან ამითი და არც უფროსები განვიცით მის მას რა ქვია, სიამოვნებს უფროსებს. კი ბატონო, აი ეხლა ერთ-ორ სიტყვას მეც ვიტყვი მაგასთან დაკავშირებით კულტურული და გეოგრაფიული თვალსაზრისითაც, ხო? ანუ ძალიან მარტივად ის რაც უხდება და ორგანული არა, ნუ მაგრამ ლოგიკურია, ასე ვთქვათ. დუბაისთვის ვერანაირად ვერ იქნება ლოგიკური ბათუმისთვის, ვერც თბილისისთვის. ანუ დუბაი არის ბრტყელი, უდაბნო თითქმის ეკვატორთან. ბრტყელი, უდაბნო და ეკვატორი, ეგ სამი სიტყვა აიღეთ. ეხლა რომელი არის ეხლა ბათუმთან მისადაგებული ან თბილისთან? ანუ როგორ შეიძლება ის არქიტექტურა გადმოიტანო აქ? თაგორიან, ნოტიო, ემასთან რა ქვია, სუბტროპიკაში. აი, რომელიც აბუ-დაბი იყოს, თუნდაც, რა იცვლება არაფერი, ხო? აი, მაგას ვამბობ, ხო? ანუ არანაირად არ ჯდება, არც ესთეტიკურად და ბოლოს და ბოლოს. აი, გიდივარ, ხო? სად დავდივართ დასასვენებლად? დავდივართ ის ადგილზე, რომელიც არის ლამაზი. ხო? პირველ რიგში. ლამაზი თუ არ არის, არ ჩავდივართ. გიუმრიში ვინ დადიხარ დასასვენებლად? ბოდიში მომითხოვია. გიუმრიში ვინ დადიხარ დასასვენებლად? აბა ერთი ლამაზი იყოს არ წახვიდოდით. აგერ არის აყურისძირშია. ხო? აი ეგ არის. ლამაზი სადაც არ არის, არ დადის ხალხი და არ ხარჯავს ფულს. იმასე. ანუ ლამაზი თუ არ არის, ფულს არ გადაიხდის ადამიანი რაღაცაში, ხო? სასტუმროს რო არჩევთ, არ უყურებთ, სად შედიხართ, ხო? აი ეგ თემა არის რა, ანუ აი აღარ არის ლამაზი, მორჩა. ბათუმის როლი მე-19 საუკუნის ბოლოსა და მე-20 საუკუნის დასაწყისში მერე უფრო მოდის როგორც კულტურული კერა, ხო? ამას ვამჩნევთ რაში? დიდრული, დიდი შენობები. ხო, სხვანაირად ხო არ იქნება ეს, ხო? ანუ ეკონომიკამ მერე უკვე მოიტანა ეს. და მერე უკვე ვინც ჩამოდის აქ? რა ხალხი ჩამოდის აქ? და ეს მერე ყველაფერი როგორ გადათამაშდება არქიტექტურაში და ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი შენობა ჩემთვის რაც დღემდე არის ბათუმში. ყოფილი კათოლიკური, ასე ვიტყვი, დღეს რო საკათედრო ტაძარი ქვია მართლმადიდებლური, ბევრს რო გონია რომ მართლმადიდებლურის ნაშთებზეა შენებული და მაგით უნდა იყოს, არ და ჭაობია მოაშრეს სუბალაშვილებმა მაგის გამო. ხო, აი ეგ ხომ ნიშნავს იმას, რომ ფული რო იხარჯება უკვე გრანდიოზულ შენობაში, ეგ ნიშნავს იმას, თან გრანდიოზულ შენობაში, რომელსაც აქ არა ეკონომიკური, ამათ კულტურული და საკულტო დატვირთვა, ხო? ანუ ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ ბათუმი უკვე აღწევს იმსეთ ეკონომიკურ სტაბილურობას, რომ უკვე მერე ჯერ მოდის ეკონომიკა და მერე მოდის ოპერები და აშფანდური ასე ვთქვათ, კულტურა მერე შემოდის, ხო? ხო არ ვწდები, ხო ეგრე მიდის, ხო? ეგრე. ხო და ანუ ეს მერე უკვე საბჭოთა პერიოდში რა ხდება? პორტო-ფრანკო რო დასრულდა, ესე იგი 80-იანი წლების ბოლოდან პირველ მსოფლიო ომის დასასრულამდე პრაქტიკულად არაფრიდან, აი მართლა 1000 კაციანი დასახლებიდან რაღაც ორი ქვის შენობა რო იდგა ქალაქში და ძირითად რაღაც ბაზარი და ქოხმახები და ორიოდე ქუჩა იყო, იქცა თანამედროვე, ანუ მაშინდელი აგებით თანადროულ ევროპულ ქალაქად. ну რაღაც 30 წლის განმავლობაში. როცა დასრულებულია მისი განვითარება, დაგეგმარება და ასე შემდეგ. ეს არის ზუსტად ევროპული არქიტექტურის გავლენა რა. ანუ ქალაქი არის აი მაგალითად საფრანგეთში რო არტ ნუვო ფეხს იკიდებს, აქ უკვე მისი პირველი ნიშნები გვაქვს. მოდა
არის არა მარტო რაღაც მოდა შემოდის, რეკლამები ჩნდება, ეს მინდორინდელი პრესაში, პრესა არის ყველაზე კარგი წყარო ამისთვის. რეკლამები ჩნდება, რომ თვითონ გასწავლიან როგორ შეკერო, მაგალითად ის როდესაც ვარ მზადასაწვილი ყიდო კი არა, იმის შეკერვასაც გასწავლიან. კინო მაგალითად, აი ცოტა გვიანდელი ამბავი არის, მაგრამ ფილმი გადაღებული არის ევროპაში გადის და აქაც გადის. ანუ რაღაცა აცდომილება არ არის, მაშინ რა ქვია, ამ ვთქვათ კულტურაში და ასე შემდეგ და ეს ყველაზე მეტად როგორც შენაბო გამოისახება ამ არქიტექტურაში, იმიტომ რომ არქიტექტურა არის ყველაზე მეტად რაც ჩანს, ყველაზე მეტად რაც გიქმნის ქალაქის მიმართ შტაბეშილებას და განწყობას და ყველაზე დიდ ხანს რაც რჩება, ბათუმი მართლა იყო რაღაცა მდიდარი ხალხის ქალაქი. იმიტომ რომ ძალიან დიდი ფულის კეთება შეიძლებოდა და მაშინვე მოაწყდა როგორც კი გაიკვალა გზა ნავთობიდან ბაქოს ნავთობიდან როთშილდები ხო ესენი ხო მანთაშევი როთშილდი ნობელები ხო ეს ის ხალხი არის რომ აი რა ვიცი ცუკერბერგს და ვიცი რა იმათ რომ აი ყველაზე მდიდარ ხალხს რომ დღეს სოფლიოში რომ ბათუმში ბიზნესი ქონდეს ბაქო თბილისი ბათუმი ეს სამი მიზიდულობის ცენტრი რაც შეიქმნა აი ყველა ცდილობდა რომ აქ რაღაცა საკუთარი ბიზნესი ქონდეს საბოლოო ჯამში არის ის რომ პირველი რაც არის ხო რაც შეიძლება მეტი ადამიანი უნდა ჩაერთოს ამაში მეტმა ადამიანმა უნდა ელაპარაკოს და მეტჯერ აი ეგა ყველაზე მთავარი მეტჯერ იმიტომ რომ ერთხელ ოდესღაც სადღაც რაღაცა კარგი ითქვა არ არის საკმარისი დღეს. დღეს ვცხოვრობთ ინფორმაციული დაბინძურების ეპოქაში, რაც ნიშნავს იმას, რომ რაც უფრო მეტჯერ გაიგონებ რაღაცას, ან გააგონებ სხვას რაღაცას, ის უფრო მოგებულია საბოლოო ჯამში. და რა აქვს მნიშვნელობა ინფორმაციის ხარისხს. TikTok-ი რას გაავირუსულებს და რას გააგდებს ფორიუზე, კაცი შვილმა არ იცის, ხო ასეა. ხო? ამიტომ უნდა ვეცადოთ, რომ ჩვენთვის და ჩვენი მომავლისთვის საჭირო თემები აღმოჩნდეს ჩვენი ვირტუალური და რეალური ცხოვრების ფორიუზე. და დღეს ამ ტერმინებით ვიმართებით სამწუხაროდ, თუ საბედნიეროდ ავიც, მაგრამ ნუ კიდევ და კიდევ დღეს ეს არის, შესაბამისად ეს უნდა გამოვიყენოთ იმისთვის, რომ სამომავლოდ გადავდგათ სწორი ნაბიჯები ამ ქალაქის სწორად განსავითარებას. სწორად განვითარებაში გულისხმობთ იმას, რომ 10 წლის მერე ჩვენ ვიყოთ აქ. ხო. და ძალიან დიდი მადლობა ევროკავშირს და ყველა იმ ორგანიზაციას, რომელმაც დღევანდელი დღე შექმნა. ძალიან დიდი მადლობა შოთას, ძალიან დიდი მადლობა თქვენ და წარმატებები ჩვენ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მადლობა.